გამარჯობა. ამ გაკვეთილის თემა გახლავთ თუ როგორ გამოვაჩინოთ დამალული შიტები. დავაჭიროთ ბრძანებას ერთ-ერთ შიტზე მარჯვენა ღილაკს ხელი, ავირჩიოთ ბრძანება unhide და ვნახავთ რომ შეგვიძლია დამალული შიტებს დავაჭიროთ ორჯერ სწრაფად და გამოჩდებიან. ოღონდ გახსოვდეთ რომ დამალული შიტების გამოჩენა არის შესაძლებელი მხოლოდ სათითაოდ, ხოლო დამალული შიტების აბსოლუტ გამოჩენილი შიტების გამოვლენა შესაძლებელია ერთდროულად control menu-ს ხელის დაჭერით, მარჯვენა ღილაკი და hide. ანუ შეგიძლიათ ორი შიტი მაგალითად ერთად დამალოთ, ხოლო გამოჩენით აუცილებლად სათითაოდ. მადლობა ყურადღებისთვის.